უწყებებს ეხლა ჰაერზე ხო არ მილაპარაკებ რაღაცა რომ ვიღაცას რაღაცა აწუხებს კონკრეტიკა მჭირდება მეტი არაფერი მე არ უარყოფ იმას რომ თქვენ შეურად შეწუხებულები ხართ არა არავითარ შემთხვევაში ამას არ უარყოფ უბრალოდ მჭირდება დოკუმენტაცია ამაზე საცხოვრობით მანამდე სად არის ეს დასაბუთებული თემა რომ გიდევთ რამე დოკუმენტი თქვენ ეს დოკუმენტი უამრავი და მომიტანე მე გეუბნები საცხოვრად მოხვედით აქა საცხოვრად მოხვედით ხალხი დაიხჩო არა დავიგე ეს ხალხი თუ დაიხჩო მაშინ გამოდის რომ თელი ფოთი დაიხჩო კი თელი ფოთი დაიხჩო მე მაგას მეუბნები და რამდენი წელია ეს და დევს ეს და დავდევი ეს შემკარიე დოკუმენტი პეტიციას მივაბი მეტი რა გავაკეთო თქვენ თუ არ კითხულობთ აქა მე ხალ დავკედა მოგიყვეთი ცხრილები ყველაფერი იმოს მაჩვენებელში მესამე ადგილზე ვარ ფელის საქართველოს მასშტაბით. მე ვცხოვრობ ამ წარმოების სლად გვერდით. არის 10 მეტრი. აგერ კანტენერი და აგერ ჩემი ზოგან. 64 წლის კაცი ვარ. და ეს სიბერე ჩამიმწარდა ნაღდად გეუბნები. გულის სტენოკარდია გამიშთა და ნერვოზი გამიშთა სასტავო. ხოლმე გამარტო კანკალი. 200 ძირი ხეხილი მას სახში. ოთხივე შულიშვილის გებისებით თუ რამე იჭომა ჩემ სახლში ყველაფერი წერითა გაჟღენთელი სიბინძურე სიბინძურე წერი ხმაური ყველაფერი ჩემ სახლში გვერდა ჩემ სახლში გვერდა და ყველაფერი მექანა ცხოვრობს მე ფლატ ვერდით ვარ ეგან და ჩემ წერი და ცხოვრობ ხალხიდან არ ზღამია მოსვენება არ ზღია და მოსვენება ამ 64 წელს გასვაძი მუშობა გიდა შემიძლია და სახს რაღაც დაწებული მარწმუდან ყველაფერი მაქვს თქვენი ჯერი სახს თხილი ნიგოზი რომელიც არაფერი არ გაიხედება ამაზე ირგულივ ახლა აქ არის ტერმინალი ტერმინალები არის შემოაქვს ძალიან ბევრი ისეთი ნივთიერება და მავნე ნივთიერება რომელიც ვიბინძურებს ჰაერს ფაქტურად ჯანგბადი არ აგვაქვს ფაქტურად ფანჯრას ვერ ვახებ იმიტომ რომ კუთხის ბინაში ვცხოვრობ და პირდაპირ გზისკენ იყურება ჩემი ბინა და არ იღება ჩემი საწოლის ფანჯრის საწოლი ოთახის ფანჯარა ჰაერი არ შემოქს არ აგვაქვს ჰაერი რომა ის გქრო მეტალურგიული ქარხანის წინ ვცხოვრობ მიმდებარე ტერიტორიაზე 50 მეტრი გვაქვს დაშორება ფაქტურად საერთო ეზო გვაქვს და იმის გამო რომ და ის რა ქვია გამონაბოლქვია ჩვენ ფაქტურად ფანჯრებს ვერ ვახებ გარდა იმისა რომ ყვამლი არის ჯართიც კი ხედავთ სად უყრიათ იმის მტვერიც რა თქმა უნდა შემოდის სახში და პროპანის სუნიც გვაქვს გაზის ანუ როცა ჭრიათ ჯარც ის სუნიც ჩვენთან შემოდის ფანჯრებს ვერ ვახებ დიდანიდან მომიდა პასუხი ჩვენ ბავშვი თბილის შემთხვევა საი და გავლაპარაკ გაწიგა იგე თქვენ ახლა პარკში მიდამე ჩემი შინიშვილები დაფხოცო Thank you.
ვისთვის აგირჭიეთ? ვისთვის ხარ საერთოდ? ვისთვის ვარ და იმისთვის ვარო? იმისთვის, გეთქვით? და არის ბიზნესის ლობირება გააკეთო? არავის ბიზნესის ლობირებას არ ვაკეთებ ჩვენ და არაფერს შუაში არ არის. თქვენი პირდაპირ ინტერესია, თქვენ ყველაფერს დაბლოკავთ. ჩვენ საპორტო ქალაქი ვართ, პორტი უნდა განვითარდეს და ეს ტრადიციული სასულიყო საუბარი ხან ხორბლის მტვერი ხან ფატვისტების წერტი და ეს ახლა ბუნებრივი პროცესი ახლა Thank you.